მთვარი, რომელიც ციფრულად ხატავს. ქველმოქმედი, რომელიც მიუსაფარცხოველებზე ზრუნავს. მუსიკოსი, რომელიც ონლაინ კონცერტს მართავს. საგანმანათლებლო არხის ავტორი, რომელიც ქიმიის ექსპერიმენტს ატარებს. მათი საერთო მიზანია გააკეთონ ის, რაც უყვართ და გაუზიარონ სხვებს. ყოველი იდეის უკან დგას ადამიანი. ყოველი გაზიარების უკან საზოგადოება. ყოველი მხარდაჭერის უკან სურვილი, გახდე რაღაც ღირებულის ნაწილი. მაგრამ რა აშორებს სურვილსა და მოქმედებას? რა მოხდებოდა ეს ყველაფერი რომ მარტივად იყოს? საქართველოს ბანკი წარმოგიდგენთ დონაციების სივრცეს. სწრაფი, მარტივი, მოსახერხებელი და გამჭვირვალე. საქართველოს ბანკი. კავშირი იდეასა და მხარდაჭერას შორის.